თბილისის საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ საქმეთა კოლეგიის გადაწყვეტილებით ეკონომიკის სამინისტროს დაევალა აღიაროს კახა ბენდუკიძის მიერ შექმნილი ცოდნის ფონდის მხრიდან საინვესტიციო ვალდებულებების პირნათად შესრულების ფაქტი. დღეს ბრიფინგზე გაკეთებული განმარტებების დროს ხაზგასმით აღნიშნეს, რომ ფონდმა 9 მილიონ ლარა და 8 მილიონი ინვესტიციის ვალდებულებით შეიძინა ქონება, სადაც ამჟამად აგრარული და თავისუფალი უნივერსიტეტებია განთავსებული და ვალდებულებები სრულადაა შესრულებული. სასამართლომ ეს ფაქტი დაადასტურა და გადაწყვეტილებაში მითითებულია ისიც, რომ ეკონომიკის სამინისტროს ევალება სრულად აანაზღაუროს დავის პროცესში უნივერსიტეტებისათვის მიყენებული ზარალი. ეკონომიკის სამინისტრო კი კომენტარს მას შემდეგ გააკეთებს, რაც სასამართლოდან ოფიციალური განჩინება ჩაბარდება. სასამართლომ დაადგინა, რომ ეკონომიკის სამინისტროს სრულად უსაფუძვლო და უკანონოდ არადასტურებდა უნივერსიტეტის მიერ საინვესტიციო ვალდებულებების შესრულების ფაქტს და შესაბამისად ეკონომიკის სამინისტროს დაავალა, სასამართლომ დაავალა, რომ უმოკლეს დროში გამოსცეს ჩვენს მიერ სახელშეკრულებო პირობების შესრულების დამადასტურებელი დოკუმენტი.